მოგესალმებით ძვირფასო თელემაყურებლებო, ჩვენ ვართ სტუდიაში გზაგასაღർത്ത და ვაგზელებთ გადაცემათა ციკლს ბიბლიური გზაჯერდინები. დღეს სტუდიაში სასაუბროთ ამ თემაზე მოვეწვიეთ თეოლოგი გიორგი გვასალია. მოგესალმებით ბატონო გიორგი, დიდი მადლობა მონაწილეებისთვის მაყურებელს შეახსენებთ, რომ ჩვენ დავიწყეთ თხრობა სინასტაზე აა ისრაელისათვის შულის მიცემის შესახებ. ძინა საუბარი გაგვიგზელდა იმდენად რომ უშუალოდ ეს მომენტი დავტოვეთ გვენდელი გადაცემისათვის, ვეღარ აყვწერეთ მომენტი, როდესაც მოსე იღებს ღვთისაგან 10 ცნებას და სწორედ ამას მიეძღვნება გვენდელი საუბარი. მაშ ასე გიორგი, ერი სინას ფთასთან მოსე ასული არის ფთაზე. შენ ხედავთ რომ მოთხრობილი არის რომ რაღაც ბუნებრივი კატაკლიზმების პირობებში ხდება ეს ჩეკაკოხვილი გრგვინვა ხალხი შეძრწუნებულია ნათელი რომელსაც ადამიანის თვალი ბოლომდე ვერ იტყურ ითვისებს ვერ უსწორებს თვალს ადამიანის ამ ნათელს ვისაუბრეთ ჩვენ ამ ნათელზე წინა გადაცემაში და მივედით იქამდე მოსე მარტო მარტო ღვთის წინაშე ძალს ძгада но мой царствобамисмер мой цема ჩვენ цена გადაცემაში თქwir კიდევაც რომ ეს არის კონსტიტუციით აღჭურვა იმ ხალხისა რომელიც გამოვიდა ეგვიპტიდან ხალხი იქცა კულტურული იდენტობად აღიჭურვა რაღაცა იდენტობის ნიშნით რა იყო ეს იდენტობის მნიშვნელები ამასაც ვისაუბრეთ ეს იყო ის ურთિયერთობა ღმერთთან რომელიც 12 სვეტისა და ერთი საკურთხევლის სახეთ არის წარმოქმნილი სახეობრივად ისრაელის წინაშე და ახლა უნდა ყურადღება მივაქციოთ იმას, ასე თოთა შორის წინაშე ხოთ ასეც საუბრობთ რომ ეს ყველაფერი არის არა სარიტუალო სიwc, არამედ ეს ყველაფერი არის სააზროვნო სიwc. ა გამადგილას სახורהა, ხთის მსახורה, თავის თავში გունისწობს კონკრეტული აზროვნებით აღჭორვას არა მარტო რაღაცის საკლავის დაკლას, რადგან ასე წერია. არამედ ამ ნიშნულობის გაასალებას და ამ სახურებაში გათვითცნობიერებულ შეცვლას. სხვათა შორის, ჩვენ ახლა ამაზე საუბარს არ გავავწევ, მაგრამ უბრალოდ მინდა აღნიშნოს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ღმერთი, რომელსაც ჩვენ ბიბლია ყვავს, ღმერთი, რომელიც გვეხადა ბიბლიაში აი ამ ღმერთის ძალიან ისეთი აი საინტერესო მოთხონა შეიძლება ცოტა ხარხულად გამომდეს ამის თქმა მაგრამ არის ის ის რომ ბრმათ მსახურებას არ ithოს ღმერთი ითხოვს გააზრებოსახურებას გაშინარსებოსახურებას ეს ძალიან მნიშვნელოვანია ვინაიდან ხშირად ერევათ თვითმანძღიაც ერთმანეთში აი ზუმდა მამათალიტატურაში ჩვენ გვაქვს ხოლმე ხშირად მოწებული მარტივი ერთ ზმენა ზმნა რომელსაც არ ჭერდება და ადამიანწებულება არ ჭერდება რაღაცა რაღაცა იმ ხლართების გავლა მოსაციუტი ეკონება კადის ხომ ეს მარტივი რწმენა ძალიან ის მაღალ რანგზეა ყوانილი ეს არნიშნავს gaushina არსებობას ამას უਰੇმენ ხოლმე ერთმანეთში ქრისტიანობა და ისმემკვიდრეობა აი ეს ღმერთისサხურება, ხო, ერთი და იგივე ღმერთია, ქრისტიანდეს და ქრისტეს შეამდგომած, ხო, უბრალოდ ახალიაფის ეკლესია, მეემკუდრეულ ძველიაფის ეკლესიის სახვისサხურო გზას. აა აი ეს ღმერთი ამ კონტექსტთან ურთიერთობა ხდება გაშინა არსებით, ა შეიძლება ბრმამサხურება. ა შეიძლება გაუაზრებელი მサხურება, ვინაიდან ყველაზე დიდიサშეშროება რაც გაუაზრებელი ბრმამサხურების მიღმა იმალება, ეს არის ის რომ უბრალოდ რაღაცა ტრადიციაში გადაგეზარდოს ის, რაღაცა ტრადიციას კი არ ვებრძვით, მაგრამ ამ თვალსაზრისით საშში გავხлавთ ის, რომ შენ მომავალთაობას გადასემ მხოლოდ წესებს, აღარ გადასებშინაა. აღარ უხსნი მშნელობას. არ აძლევ იმას, რა ერთაც უნდა გაიაზროს მან მშნელობა და აუცილებობა, ამ ხთისახურების, ამ გვარიაზოვნებისა, ამ გვარიღირებულებათა სისტემისა. Чё낙 албатું да აღნიშნოთ а аскеторий ცხოვრების მნიშვნელობა христианულ ცხოვრებაში და ის მცდელობა რომელიც მუდამ ochonda მლოცველ мамებს гаშინა არსება მუდმივი შრომაა იგი მიუხედავად იმისა რომ ეს ადამიანები სულსახურებაში არიან სულ ხtildejebashi არიან უფრო მიღწევის წერტილი არისო რაღაც და მუდმივად იყოს საძებნელი ეს რომ ესე იგი მსახურებაზე დგომისას ღირსეულად ემსახუროთ, ღირსეულად ემსახუროთ, ნიშნავს იმას, რომ სული ჩაწვდომოდნენ იმ შინაარს, რა შინაარსიც დევს ამ სამსახურებაში და მართლაც რიტუალი დონოზი არ დარჩენულიყო ეს. ამ შემთხვევაში რიტუალი მეორე პლანზე გადაინაცლოს. თვარი არის ეს სულიერი აღთმა, სულიერი კავშირი და თანამონაწილეობა. ეს თანამონაწილეობა საშუალებას გაძლევთ, რომ ში გადაინაცლოს, სივრცეში გადაინაცლოს და უშუალოდ იყოს იმ მოვლენებში ჩართული ეს არის ნამდვილი მსახურება. და სწორედ ამას ვსაუბრობთ რომ თუკი ადამიანს რომელსაც გაშინა არსებული აქვს ეს და მუდმივად მაინ შრომობს ამის მისაღწევად იმ წუთას როდესაც ლოცვაზე დგება რამდენიც შორს არის ადამიანი რომელიც ამაზე არ ზრუნავს და მხოლოდ რიტუალიტარეს შემო საზრული მისიხთვის მსახურება. აღსენება ერთი პატარი კი ამასთან დაკავშირებით ერთერთი მსახურები ზოცსდესაც კმე ვაღასრულებოდა ერთერთმა ღვთისახურმა ყოლაც მას უნდა უკმიოს და ერთຊარიელად გილა საკმეა და ბერი სადაც იდგა იმას არ უკმია და ის დაწენიდა ჩა უყურადღებობით და ზოცსდესაც მსახურების შემდგომ გაიმართა შაბაასი ამასთან დაკავშირებით აღმოჩნდა რომ ცარიელად გილა სადაც საკმეა ამფერმა ამ ადგილას სამგარი იყო მისი ძმა, რომელიც მორჩილების გამო შეშესაგרובლად წავიდა, წინამძღოლმა დაავალა და შეშესაგרובლად წავიდა და თურმე შეშასაგרובებდა მთელი გონები ჩართული იყო მსახურებაში და ეს ძმა, რომელსაც არუკმიეს, ის კი იდგა იქ, მაგრამ ის გონებით აბსოლუტურად სხვაგან იყო და არ იყო ჩართული, არი არი არაშინაარსებდა ამას და აა yeah, მამაოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოო <laughs> машин ჩვენ вам обэт каенისა და აბელის მსახურებაზე და რომ каенის აბელის მსახურება იყო იმიტაცია იმისი რაც უნდა მოეხვეჭათ რაც დაკარგეს ხოლო აბელის იყო ძიება, скорее имиси zustad imisi. არანაირი იმიტაცია და არანაირი ჩანაცვლება რიტუალეთ, арамец, скорее имиждбна იყო, რაც დაკარგა 4-ე შე ადამიანის დაცემის შემდგომ. და акац ჩვენ შეგვილო ვთქვათ, რომ რიტუალი ხოლო რიტუალის იმიძე დარჩენა არის იმიტაცია მსახურებისა და ის რაც ჩვენ ლაპარაკობ, გაშინა არსება არის უსტადი მისძებნა რაც დაკარგულია, რაც აპოვნელი გვაქვს და რეალურად ისი მიახლებს ჩვენ ჯანმრთელობის მიზანი არის. არ შეგეთახოთ და მანდ იმიტომ რომ რატო რატო თავზარეთ ჩვენ ამ სიტყვა იმიტომ რომ ეს ეს გსაჯორედინს ხო თავისუფალ სიმულაციას თუ უძებთ თავისუფლად უთოთ რომ თუმცა ისრაელი იღებს რჯულს აუშულს იღებს არა იმიტომ რომ გადაშვლებს არამედ აუშულს იღებს იმიტომ რომ ასწავლოს შულებს ჩვენ ახლა ამის არანაირი დრო არ აქვს მაგრამ ზოგადად მე და სუსათეციანებაშვი თქვა რომ ყოველთვის ყოველთვის ყველა თაობაში შეიძლება ყველა არაკეთებდა და ეს შემდეგ საუბაზე აისახება და მაგრამ ნამდვილი ისრაელი არის პირველი დანიშნულება იყო შილისთვის ესწავლებინათတော့ ხდება ეს ყველაფერი საპასექსოს უფრო 300 თვალისწინებდა ამას თვალისწინებდა უცებ ბავშვი კითხები უნდა დაესვა და მამას უნდა ყოველ წელს განაისამი ახალს პასუხობდა მაგრამ არა ეს უნდა მეორებინა და ამაში უნდა ჩაღამავებულიყო და ჩაღამავებულიყო რატომ ამბობთ ამას ამას ერთტომ ამბობთ რომ ჯული რომელიც მოიცა ეს ჯული ეს ჯული აახსასრულებელია ამсахურება ცხოვრების წეს იმოსდევს. ეს არ არის მარტო რაღაცის დაკვლა, ასე უნდა იცხოვრო კიდევაც როგო, რაი როგორც ეს კონსტიტუცია აა ითვალისწინებს და შესაბამისად ეს არის გზა ამ საკourtkhveltan მისვლისა, ხოლო საკourtkhveltan შეხვედავ 12-სვეც, ანუ ამ 12-ისვეტის მყარად დგომისა ამ ერთობის შენარჩუნების. თენისა ის ისტორიएस იქნება უდაბნოშიც და ახთუნიცა ზეცს. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის როგორც აი ამ ჭეშმარიტებასთან ამ ძინდაყარი საზოგადოებისა ჯულს ზოგადად რო შევხედოთ თქვა ის საწნობილია არაფერი განსაკუთრებული ამით არ იქნება თქვამი რომ ის იყოს აღნაწილად სადაც რომელიც პირველი ნაწილი გულისხობს ურთიერთობას ღმერთსა და ადამიან შორის ხოლო მეორე ნაწილი გულისხობს ურთიერთობას ადამიანსა და ადამიან შორის სხვაგვარად რომ ვთქვა, როდესაც მაცხოვარს ეკითხებიან რა არის უცინარეს რჩული მაცხოვარი პასუხობს მაცხოვარი პასუხობს რომ უნდა გიყარდეს ღმერთი და გიყარდეს მოყასი შეთანხშორის თუ დავაკვირდები ჩვენ სახარებს აი ამ სიუჟეტს ხო и когда халц ძალიან საინტერესო რამ ეს არის მარტო კითხვა და პასუხი ამ პასუხის მე ძალიან საინტერესო მომხდება არეკ ამათი პილიკით ეთახმებიან მაცხორს ეს არის უნიკალური ადგილი сахарების შე თხრობაში სადაც მაცხორს ეთახმებიან ამი არ მიდის ამ სამსაგანზე პოლემიკა დავა ამი არ მიდის ამ სამსაგანზე დრო ეს ყველასათვის კარგად იყო კაცობრიერებული რომ უწინარესი მსახურება უწინარეს ჯულიეს არის გეპარტეს ხვატი და გეპარტეს მოყასი უბრალოდ მაცხოვარი თავისი განკაცებით მაცხოვარი თავისი სწავლებით ჩვენ იმ დაფარულს გიხსニス რა არის ვინ არის ღმერთი და ვინ არის მოყვასი გახსოთ ხო მაცხოვარს უერთხო ვინ არის შეიძლება მოყვასიო და მაცხოვარს შეგომიგამ მოსამარიძელს წალეს სამარიძელს ხო ანუ ამ მოყვას ძალიან ის ღრმაშინა არ საძლევს ღმერთს ურთიერთობის სხვა საფეხურზე გადაყავს თორთანურ თეთებს სხვა საფეხურზე გადაყავს ახალი ისრაელიანეთთ მი ისინი საწები იყო რომ ამაზე მეტი ამაზე უპირატესი არ არსებობს არაფერი ამ ქვეყნად გიყვარდეს რომელიც და გიყვარდეს მოყასი დას ნიშნავს მაინც ამ რჯულით გიყვარდეს ღმერთი ანუ პირველი ნაწილი რა არის ამ რჯულდებისა რომელიც შედგება აი სკადა როდ თქვა, რა არ გაიკეთო? კერპი, მეوار ხолоდ მერტი, დაიცავი შაბათი და ასე შეთქო და ასე შეთქო. ცითაディ რეერცი რაც არის აი პირველ ნაწილში, რომელიც გარშემო პრიანის თემია საძი. გახსოვთ ის რომ ხолоდ მეوار მერტი? და არ არის არ უნდა იყოს შენთვის უცხო გმერთები, შეხმერთა არ უნდა გაიხათო. არ აქვს მნიშვნელობა. რისგან იქნება? იცი არის მასალა ჩამოთრული, მაგრამ აქ არის საუბარი მარტივად რაიმე მასალაზე, მხოლოდ არ ამთ აქ არის საუბარი იმ ურთიერთობაზე, რომელი ურთიერთობა შემოთავაზებულია იმ ერთი გმერთის მე რატომ ამბობ amas. საქმე ისგან ხლავთ რომ моноთეისტური, моноთეისტური რელიგია თავის თავში ਉი კომპრომისობასაც გულისხმობს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. თუკი წარმართული რელიგიისათვის, წარმართული აზროვნებისათვის, მოდი ასე ყვა თელიკი აზროვნების გაფორმირებელია, ხო? ਹੁੰਦਾ თუ არ ਹੁੰਦਾ თამი ਸਾღიარება, ესასია, ხო შეიძლება ვიტყცა,ឆ្លੂდაც あり ყოს ਰელიგიური ადამიანი, მაგრამ ადამიანი ਰელიგიური არსება და მისი აზროვნების ფორმა გამოკეთილია მისი ამ რელიგიური მოტივებით. შეიძლება ის ფიქრობდეს, რომ სულაც არ აღასრულებს ამ რელიგიურ იმას სახურებას, მაგრამ სინამდვილეში მთელი მისი ცხოვრება რელიგიური ცხოვრებაა. მის მიერ გამოზერწილი დენიკია, მორჩა და გათავდა. აი, როდესაც მონოთეისტური რელიგიის მოთხოვნებს უკვირდები და წარმართული რელიგიის მოთხოვნებს უკვირდებით, მათ შორის ერთი კარტო ფრანკოლაფის ერთი პრინციპული განსხვავებაა რომ მონოთეისტური რელიგია უკომპრომისოა იმ საკითხში, რომელ საკითხშიც წარმართული რელიგია საკმაოდ ბჭანებში ტოლერანტულია და საკმაოდ დამთმობია წარმართოებისათვის მომთჭეშმარიტება, ჩა покра монетизмი არ მიდის ამაზე монетизмი ამოს კატეგორიულ უსაბობს და монетизмი არაბავს მხოლოდ იმას რომ ღმერთი ერთია монетизмი ამოს იმას რომ ის ერთი ღმერთი ჩემ ერთმერთი ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ვინაიდან აა როდესაც ჩვენ ვეცნობით პეპლიო თხრობას ოღონდ როგორია მე ეს ღმერთი არის შეცნობა იგი દોცა ეს ეს სხვა ამბავი აი საქმეც ეს არის მამამდე აქ უნდა მოვიდე ჩვენ ეს მარტო ერთი ღმერთი და მარტო ეს ღმერთი კი არ არის. ვინ არის ეს ღმერთი? აი მაცხოვარს ეს მოაქ სწორედ. მაცხოვარი ამას გვამცნობ სწორედ. ის, რაც წინასახეობრივად მოცემულია ძველი აღთქმის სივრცეში, მონოთეიზმის სახით თელისუნი ყofilებით მონოთეიზმი გახსნილია და წარმოქმნელია, მიცემულია მაცხორის თავის გამოხსნილობਿਤ მოყვაწობაში. თელისი რატომ მომបាន შევიდა? როდესაც ჩვენ თანამედროვე ეპოქაში მულტიჩეშმარიტები თელაპოლოგიებს ხდებით და ძალიან ბევრი საუბრობს უკვე ამასთან დაკავშირებით, რომ მულტიჩეშმარიტება შეხშევიდა, მულტიკულტურალიზმი შეხშევიდა. ვერი მუშავა. მე ბევრი ჩეშმარიტებები არ არსებობს. ო ვერი მუშავა უბრალოდ ხო ამას უბრალოდ აღიარებენ. ახლა შეიძლება ბევრი არ აღიაროს, მაგრამ ხმად მოაზრონე ვინც არის და ვინც ვინც ამას ხედავს, ის აღიარებს ხასუსობს, ვერი მუშავა. არა არ გაამართლა. მაგრამ არ გაამართლა იმას ვანიშნავს, რომ мотиваცია gakra. აი ამ მულტიჭაშმარიტების ცირცის შექმნა. мотиваცია დარჩა და შეიძლება სხვა პროგრამით, შეიძლება სხვა მიზნით, შეიძლება ან აკ აკ ჭაშმარიტების ძიების სურვილი კიდე არ გაჩენილა ამ მარცხის შემდეგაც. არა. ეს პრობლემა ამაშია, სწორედ. იწება ახალი ეპოქა, იწება ახალი ერა, შესაძაც ა ხდება, ცდელობა, სხვა და სხვა რაღაცა, შეკოწიწებით ერთი რაღაცა ჭეშმარიტების მეტებისა. Ну, ersats პირველი ცდელობა არ არის, მოთხრობა. ხო, თავისთავად ხარდია ერთ პირველი ცდელობა არის, მაგრამ ისიც თქმა მინდა რომ მონოთეიზმი ამ ნიშნით გამოცხადებითი რელიგიის მონოთეიზმი ახალი გამოწვევის ძინა შექმნა, სადაც მას ასევე მონოთეიზდა ამარ დაახვედრება რაღაცა შეთანხმებულ ჭეშმარიტებას დაახვედრენ და ამიტომ აქ ჩვენ ხაზგასმით უნდა ხაზი უნდა გავუსვათ იმასო მონოთეიზმი უკომპრომისოა მონოთეიზმი ართმობს არა იმას რაც ერთი არამედ იმას რაც გამოცხადებილთია და ერთია შინარს აი ესაა წარნიშნული ის საცური რომელსაც რაღაცა სხვადასხვა სიუციდან აღებული სხვადასხვა მოსაზრებებიდან აღებული ნაწილებით შეერთებით რაღაცა შეკოწიწებას მოემსახურება რაღაცა თვითოს და ერთ შეთანხმებას დაეფუძნება ეს შეთახმება ადამიანებს იქნება მიერ იქნება რეალიზებული. ის არ არის გამოცხადებითი, ის არ არის ღთაებრივი, ის არის უბრალოდ კონვენციური. შესავალს აკეთებ ახლა იმისი რაც მოსე ტიდან ჩამოსულს მერე რასაც შეხვდება. თავისთავად შეხდება. კი ბატონო, იქვე შეხვდება, იქვე დახვდება. ამას იქვე დახვდება. ეს ეს ორი სურათი ძალიან კონტრასტული არის. ესე იგი მოსეს ღმერთი ფიქალებს აძლევს, სადაც ათიჩნება ამ ხალხისთვის და ჩამოდის და ეს ხალხი რამგomorეობაშია. ერთის ხრივ მოსეს ძედამხედველობისاგან თავისუფალია. მეორის ხრივ фараუნისაგან თავისუფალია და აი სურათი უთავბოლო თავისუფლების. სად მიდის ერი? აა ხალხი, რომელსაც არ აქვს მიზანი, რაში გამოიყენოს თავის თავისუფლება? ჩვენ ძინა გადაცემაში ვთქვით, რომ მას მე რაც მიეცემა კანონდებლობა ისრაელს მისი თავისუფლება მდგომარეობს მხოლოდ ერთ რამაში აгасრულოს ღვთისაგან მოცემული ეს კანონდებლობა და იც守როს ასე ყველაფერი რაც მას ხელს უშლის ამის შესრულებაში ყველაფერი მის თავისუფლებას ზღუდავს და აქ კონტრასტი ესე იგი არც უფიქრია მოსეს დატოვებული სიტყვა შეესრულებინა санам добрунда укан охедаут კერცახურებაში ჩაფრულა એમ ers. ეს ორი ესეთი გასხოვებული ხედვა თავისუფლების ანუ არ ყავდა არავინ მიმთითებელი და რაც უნდა ის გააკეთა და შედეგით საქહેზია ღვთის უარყოფა და ეს рисხანე მოსე და რაც მოსდევს ამას ალბათ ამასაც მე მე მოყვება. ну, чем догамосллебел физиком абсолютно겠다 кхвет там андри амитом. точ результат саубария, но меван холот гмерти ეს ნიშნავს. ეს გასამ ხულდერთი. აქ რაღაცა შეკოწიწებული ადამიანის მიერ მოგონილს, ადამიანის მიერ დასახულს. მისგან გამართლებულს აზე კი არის საფარი. აქ უპირობო ბოთხონა. ეს არ ეксаდა ამას უნდა გაყვა. აქ შენ გზას არ ირჩევ. აქ შენი ირჩევ ამ გზას გაყვე თუ არ გაყვე, მაგრამ ამ გზაზე თუ თადგები, მაშინ ასე უნდა იყავი. აკუკო კომპრომისობა, აქ უკვე დათმობა აღარ არის. დათმობა იწება გზის სათავეში საჯოვერდინთან, საით gauxo, მაგრამ აიქ თუ gauxo, მანქანაცე უნდა იყო. არ უნდა იყოს ხგმეთები, უცხო ხგმეთები, შენთვის ხგმეთი, გარდა იმისა, ვინს ვისკენაც სამგზაზე წამოხვედი. აი, მაცხורה სიტყვები ორი ბატონთან დაკავშებიტ, ორ ბატონს ვერ ემსახურები. አንერთი უნდა ემსახურო, ან მეორეს უნდა ემსახურო, ამას გული სწობს, ამ უკომპრომისობას გული სწობს. შენ აქაც რაღაცა რაღაცა იმას აბანდებდა ანუ ურთიერთობებს აბანდებდა და იმისგან რაღაცა სარგებელს ელოდებოდე და სხვა ურთიერთობებიცგან რაღაც სარგებელს ელოდებოდე რომელიც უპირისპირდება ასობრივად უპირისპირდება ერთმანეთს 100 არ გამოკივა სადღაც უნდა წააგო და სადღაც უნდა მოიგო ხო შესაბამისად როდესაც რჯुलिस ამ პირველ ნაწილზე გვაქვს საუბარი აქ არის საუბარი თვარ რამეზე რომ ერთი ჭეშმარიტება, ერთი სახურება, ერთი ღმერთი, ერთი სახალდობა, ერთი კი აუცილებლად და შესაძცა საუბარია რაღაცა მიმდინარეობებს ზე, ვერანარე მიმდინარეობები ვერ იქნება, ერთია ეკლესია. ერთია ღვთის სახურება, ერთია ბარძიმი, ერთია ნათლიზღება, ერთია ეს. მე დიდი ხნებாய் მრავალი, არა არა ადველი ხნებამ მრავალი. ამიტომაც ხმამაღლა იტყვის ეკლესია თავის საწმენებრო განჩენებას იმ წამს ერთი წმინდა კათოლიკე 60 კულაო საყოველთაო 60 კულა ეკლესიისა ერთი სამწამს. არა რაღაცა ვისაც სადღა უხარდება და რამოსაზრებითაც გაუხარდება კრებულ კრებულების ერთობის არა იმ ერთისა რომელიც ერთის განარიმოცემული. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ისრაელის ბოლოს ეს კარგად უნდა ახსოვდეს. როგორც კი ამ 12 სვეც ამ საკურთხევლის მიღმა ალტერნატიული რამემსახდო საკურთხეველი ამ სახურება გაუჩდება აი ცოტების ყანყალი იწება მერე დაეცემა მერე გაიფანტება საკურთხეველია ამასო ის ოდი საკურთხეველი არა რომელსაც ადამიანური ზრახვები დააგებინ ის საკურთხევი რომელსაც ღვთისმეთითები უნდა იყოს ის საკურთხეველი ნარჩუნებს მართა იმის გარ შემოხდება შეგნება მართა კუთხეში მოცხოვარი ამბობს, ვინ ჩემთან არ კლებს ის განაბებს. ეს ის კი არ არის სიტყვაზე თქვა ნიშნის მოგება, თო ჩემთან არ ახარშენ. არა, ბუნებრივი რამ წესია, თუ ზალის მომცემელ цаროსთან არიკრიბები, შენში აღარ რჩება зала, რომელიც ერთობა შეგანარჩუნები. უნდა ის სიტყვაზე ვთქვა, მაგრამ შეიძლება მომხолმე რაღაცა ძალიან მომწონს, ეს მაგალითი. წყალში ხელსო ჩავყოფ. ხელი უნდა დასველდეს, იმიტომ კი არა წყალმა სამაგეო რო გადამიყადა, არა წყლისთვის ებას ისმელი. ასველებს, ასევე თვისება ძლიერების წყაროსთან, სიცოცხლის მომნიჭებელ წყაროსთან თუ არ ახარ, ასთან ერთობაში თუ არ ახარ. მაშინ თავისთავად ცხადია, შენში არ მოდის ძლიერება რომ მოსვა შეგანარჩუნებინოს ერთობა, გადაგალახინოს სულიერი სირთულეები და ასე შემდგომ და შეშენგომ თვისობრივად ვერ იქნება შენ წარმატებული ამ შემთხვევაში სულიერ გზაზე. რაც შეეხება მეორე ნაწილს ამ სულიერი კონსტიტუციის როგინის მოწმებული იქნა სინასტვიდან, თუმცა რა პირველseits შეიძლება და კიდევ პევრი საუბარი მაგრამ ამ ისდრო а ра го какъла по лаферзе ერთიანност усоброт რომელიც ადამიანებს შორის ურთიერთობას ასე თქვა და აწესრიგებს ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ай ამ კონტექსში ნათქვamia რომელსაც ай რაღაც თალკეულად ყურადღება ამიტომაც დრო მოგჩოს ამის საშუალებას შეძლოთ რომ გავამახვილოთ ა ცნება მშობლების პატრიმშიმასთან დაკავშირებით, რომელიც ზოგადად უკავშირდება არა მათ შობლებს, არამედ უკავშირდება იერარქიული საფეხურის გააზრების მნიშვნელობასაც. ვინაიდან ეს იერარქულად მაღალ საფეხურზე მდგომი ეს შთვის არის ის, რომელიც პატრიმშიმას უბრალოდ გევალება და აუცილებელია. პატრივეც მამასაშენსა და დედასაშენსა. აი აქ როგორ არის შეცდომამандრიაკ მე ამას განსაკუთრებული ყურადღება მიმენდოთ თქვენი მივაქციოთ პატვიეთს მამასაშენსა დედასაშენსა რათა კეთილი გეყოს შენ და ღერცელიყო ქვეყანასა ზედა აი ეს ცნება ლევიტელთა წიგში მეორდება როგორ მეორდება ਇཅით პატვიეთს მამასაშენსა დედასაშენსა რამეთუ მე ვარ და მოიხსენეთ ღიიი შაბათი რამეთუ მე ვარ უფალ ღმერთეშენ შაბათის დღის მსახულებამდე ადის აი ეს ძალიან მშრომოვანია საკუთარ შურისას არის მიმულია ერთად არის ორი მნიშვნელობა თქოს რაღაც ა კიდე რამ დაიწება ის რა. რატომ ამობ ამას? ჩვენ თუ ზედ მიწევთ თარგნი ჩინა არსობრივად თარგნი ტემილ პატვიის ცემას ის პატვიიეცი არ არის. სხვა რა машина არ სიტავსიქ. ჩვენ ეს ასე შეგვიძლია წავიკითხოთ. იყვირთე მამაშენი და დედაშენი პატვიიეცი არა იყვირთე. ატარე. მჰმ. საინტერესო. მაცხოვრის ძрос ეთერეთ იმაზე დისკუსია ამაზე წარმოებდა ამ შებასთან და კავშირებით თქვენ კი დაიწყებული გაგვთო ესაოთა სხვანაირად ახსნებდით ხომ მოცხოვარიობდა რასაკეთებდნენ ბაბილონის ტყობის შეგმོས་ ტერმინი პატივი ეცი პირდაპირი مسئولობითიქნა გათმოტანელი და გააზრებული და პატივისცემა იყო რა რა თქვია ასახირო შევიდოდა ყმაწვილი პატივისცემდა თავიშობლებს იქ გადაიხtilde და ის ხომ შეწირავდა და წება შესრულებული იყო და მოვალეობისგან თავისუფალი იყო ახლა თუმას piradi და მე ღვაწლია ყვშირდება თავშობლებთან ეს piradi ის იყო მაგრამ მოთხოვნნა საზოგადოებრივი მოთხოვნნა ამასთან დაკავშირებით გამკრალი იყო მას სხობრი შეწილული ochonda თან ხა გადახტილი ochonda პატივი დაცემი იყო და ვერა-მერე ეთყოდა ეს საბუთი ეჭი რახავს და ვერა-მერე ეთყოდა რომ ეცნებდა და არ ღვი ამან დაxymatrix ვინ ვერ ეთყოდა მესიას რომელსაც ელოდებოდნენ ის მესიაც ასე თქვა და გამმართლებდა მას ამ რაქვია ჯულიის შესულების ამ პონც ნამდვილად სწორადაც მაცხოვარი პირდაპირ ეუბნება რომ სხვა რამე წერია, სხვა რამეა უნაკულო სიხრობი. და რა არის საერთოდ ჩვენ სიტყვაში ნახს მიგვითითებს? პატვიიცი კი არა იჭვირთე დედა შენ და мамаშენი. იჭვითი ნიშნავს ატარე. თავისი უצულები, თავისი მოხუცებულობით ემსახურე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, სწორედ ასეთი გააზრების შემთხვევაში ჩვენ გებულოთ რაც ნიშნავს კიყვარდეს მოყასი. ანტიმიეცი მოყვსკი არა არა გიყვარდეს მოყვასი და როდესაც გავიያზებს ასნიშნავს გიყვარდეს მოყვასი აი მერე შეგვიძლია სწორედ გავიაზოთ რას ნიშნავს ქრისტეს მიერ תקმული გიყვარდეს ვტერი ნერ დასგიყვარდეს ვტერი თელი პროტესტანტული მიმართულებებში სხანაერად არის გაგებული და არა მარტო პროტესტანტულში არამედ ხშირად გვხვდება მათემათობელი ეკლესიის წიაღშიც არის ხოლმე მწтелობა მსკავსი გააზრებისა თვითონ ეს გიყვარდეს ვტერი არის ისო სამაგერო არ გადაውხადა არა სამაგერო არ გადაውხადა კი არა გიყვარდეს ეს სხვა სხვა სიმაღლეა ეს აბსოლუტურად სხვა მსახურება და ეს ყველაფერი იწება, ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, იკريبება აი ამ ტერმინის მართებულ გააზრებაში. შენ უნდა იტვირთო мама და დედა, იტვირთო მათი მოხუცებულობით, მათი უძულებებით, მათი საჭიროებებით. იმან კი უნდა გაგცართოს მარტო შენ, არა, შენ უნდა დაიწყო მის იმსახულება, ამისთვის უნდა იზრდებოდე. ამიტომაც მშობლებს, მere პრობლემოციკული ამას ყურადღებას მიაქცევს. მშობლებს ეوارლებათ შვილი დაზარდონ კი არა. შობლებს ევალება შვიდი აღზრდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ბიოლოგიურის და კი არა, მენტალური აღზრდა ევალებათ. რომ ეს ისეთი უნდა იყოს, რომ შობლის ტვირთი მის აზროვნება, ისეთი უნდა იყოს ამას გულისხმობთ, შობლის ტვირთვა, მოხუცებული მამის, მოხუცებული დედის მსახურება. მისთვის ლევიტანთა წიში დასმობდა. ფტის მსახურების გრაგში უნდა იყოს აყვანილი. ჩვენ ხოლოდ პიროობითაც ყოფთ ნებებს ადამიანის ადამიანთან ეს თუ თავისთავად ხდია მაცხოვარმა ეს თქვა სწორად დაპირ მოგიტანა ერთ დღეიგივეს ნიშნოსო უხელა უგმერც ვერ ხედავდა გიჭირს ამო იმ როგორიც მსახურები მას სამაგეროთ აქ ფხილულად მოგცა მოყვასი რომლის მსახურებასაც გიtwilioს საფთო მსახურებაში ამაზე მარტივი გაიოლება ადამიანერისთვის ხთვის მსახურებისა მობძილი წარმოსადგენი აბსოლუტურად გეთაკვამთი ახლა ბაცხოვრმაცondesაც ეს შესაძლოაც მაცხوار შეეკითხენ და ესე ვქო ჯერ თქვა ერთი მერე თქვა მეორე ეს ისევ ჩვენი უצლურების გამო ჩვენი უצლობა ის არის რომ ჩვენ ერთიანად შეიძლება ვერ ხედავთ და ნაწილ-ნაწილ მოგვეცემა ეს გვა ხო ესე ჩვენი უצლურების გამო ამობთ мама ძედა სულიწმიდა ჯერ ერთ შეგთქვით მერე მეორის მერე მესამისი იმიტომ კი არა ჯერ ერთია მერე მეორია და მერე მესamia სამი და ერთია თავის საბაცხადია მაგრამ უצლობა სწორედ შემოს უצლობა რომ მე ჩვენ დამძიმებულ ენას და დამძიმებულ გონებას ეხება არ გვაზლებს საშუალებას მარტივად ლაღად და თელი ასე ვთქვათ სიცხადედ გამოხატოთ წეშმადიტებემი. აი, чемус иყო ძალიან პირველ ეტაპზე, вот осац ეკლესია 가ვითენ და აა, вот осац ми стავლებას, ცნობოდი პირველი ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩენა იყო შეუთავსებლების ორი შეუთავსებელი რაგაცის ერთად შეთავსების ნიჭი. კონტრაქს გადმოცემული არის მოცხრებაში, თქვათ, ღმერთი ადამიანური ბუნებით და კაცობრიობის ბუნებით. ქალწული შოპს და ქალწულია. ღმერთი სამება და ერთია. და ამას უნდა მიხვე არათუ შენი გონებით და ყო და შენ ცნობიერების კატეგორიებში მოაქციო ეს ყველაფერი, არამედ ცადო გონება გაიზარდოს იქამდე რომ შეძლოს ამისი მიღება დატევა ჯულეტა და რაღაცა სხვა ჯრეტა იყება აქ ამ დროს. ოდესაც აი თითქოს და შეუთავსებელ რაღაცას სწുടება შენი გონება უკვე რაღაცა თითქოს არეალი გაიზარდა შენი გონების მოცულობის რაღაც ხარისખી прометия და ამას იტყვ სწორედ აი ეს ამდაგვარი ამდაგვარ აზროვნებაში ვარჯიში ამდაგვარ აზროვნებაში დარჩენა გაძლოს საშუალებას ადამიანს რომ რაღაცა დაიტიო ის რაც რაც გეძლევა რაც გეძლევა რაც გამდოცემულია წაკითხული შინაარსი მეტი გაეგო და ამის აპირისピროთ ადამიანით თავის სულს და გონებას ამაში არავარჯიშებს машина миштыs бევრი рам хтеба გავგებარი უცნობი ლიტონის ციტყვა და მე მე ინტერესს ჩვენ არ შეიძლება ხალხო რო გავიდა მე მას ვისწავტ ხო რამდენადაც ბევრია სანაპარა ოიმდანაც მცირედ როა ხოლმე მოწმული ამისათვის ამ უცნებებს შორის მოწმულია ასევე ასეთი ძნება არა იმ როშო რომელიც თანაბრად ეხება мама კაც და დედა კაც თანაბრად ეხება აბსოლუტურად Арая Картчова და აქ ერთი ძალიან საინტერესო დეტალი, რომელსაც მე ახლა არ ვიტყვი და შესაძს შემდეგ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ ოქროს ხფოს შესახებ, ამ араიმრუშოს იქ გავაგზელებთ. ასე რომ შევაში გვაქვს араკაცკლა, რომელიც არის მხოლოდ ადამიანის ფიზიკურ კვლევაზე ორიენტირებული. შეიძლება ადამიანის სულიერადაც იქნას მოკვინებული შეიძლება ადამიანის სიტყვით, სიტყვით იქ დასმოკვინებული შეურაცხყოფა მიაყენო, შეიძლება ვიღაცა ფიქრობს რაღაცა დიდ საქმეს აკეთებს, მაგრამ ამ დიდ საქმის კეთების მიღმა ენემენტარული ენ ментаრული ღვთისმშენება არ დაიცვას და ისეთი შეურაცხყოფა მიაყენოს მის ტაბლამკომს, იერარქულად ტაბლამკომს ან მის თანამშრომლოს, რომ მის არანაირი საფქონდეს, გააზრება არ ქონდეს, ანუ თუ იმ მომენტში რომ ზოგადად ფიქრობდით ზოგი ნორმალური მდგომარეობა და ზოგადად ფიქრობდით რომ ეს საკმაოდ ისეთი ნორმალური ვითარებაა, შეນამდვილეში ძალიან ძიმია, შესაძაც ეს კაცის კულეს ტოლფას შეთუვათ ითვლება, შესაბამისად ეს ადამიანის უნიკალური უთლება იцоცხლოს ხაზგასმულია, აი საцоცფოს არა მარტო ბიოლოგიურად და ფიზიკურად, ამეთიცოცფოს ურთიერთობებში, ცოცხალი ურთიერთობები ხონდეს, ლაღი ურთიერთობები ხონდეს, სულიერი, ციცოცხლისაც მის ძრაფა კონდეს, ეს ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ეს დაエვა და ისელს. ჯობს, რომ ჩვენ צალკე დაautoც ახსა უფრო ის წეგა ნახსენები ადგილი, რომ შესაძც მოსეbrunდება და ქთავთობაში аргმოаჩენს ისრაელს და ამ დღეს ამით დაასრულეთ ალბათ გადაცემა დიდი მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის მაყურებელს დაემშვიდობებით დღეს ჩვენი სასაუბრო თემა შემოიფარგლა სინას თაზერშ ქულის მიცემით მოსესთვის და ისრაელისათვის 10 მცნების მიცემით მომავალ გადაცემას ჩვენ მიეოცნებით კერფсахურებას ამის საპირისპირო სურაც რომელსაც მოსე მალევე დაწებებს მოჟამსაც მოსე იხილავს როგორც კი დაბრუნდება და მოაქვს ფიქალები ძეთ დაწერილი ცნებებით ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე კეთილი სურვილებით კარგად ბრძანდეთ კარგად ბრძანდეთ